კავშირების საზოგადოებრივი გრუპები განსხვავებით მოკლე რემარკით, რომელიც ქართული საზოგადოების ზოგიერთ პრიორიტეტს ეხება. არაფერი ისე არ მეტყველებს საზოგადოების განვითარებაზე, როგორც საკითხები, რომელიც ამ საზოგადოების უპირველეს ინტერესს წარმოადგენს. ბირთვული კვლევების ევროპულმა ცენტრმა, ანუ ცერმა, დღეს ოფიციალური პრეს-რელიზით დაადასტურა, რომ მსოფლიოს უდიდეს ანდრონულ კოლაიდერზე მომუშავე მეცნიერებმა ახალი ნაწილაკი აღმოაჩინეს. მეცნიერების ვარაუდით, ეს ეგრეთ წოდებული ხვთიური ნაწილაკი მეცნიერულად კი ჰიგსის ბოზონია, რომელიც სამყაროს მოწყობის დღეისთვის არსებული თეორიის, ეგრეთ წოდებული სტანდარტული მოდელის უკანასკნელი ელემენტია. ქთულ მეცნიერულ წიაღსვლებს თუ გამოვტოვებთ, ჰიგსის ბოზონი ატომის ფორმირებაში შემოვალი ყველა სხვა ნაწილაკისთვის მასის მინიჭებასა და აქედან გამომდინარე მთლიანად არსებული სამყაროს შექმნაზეა პასუხისგებელი. ჰიგსის ბოზონის გარეშე ელემენტარული ნაწილაკები კოსმოსში სინათლის სიჩქარით იმოძრავებდნენ, შესაბამისად ვერც ერთმანეთს მიუერთებოდნენ და ვერც იმ ატომებს შექმნიდნენ, რომლებიც თავის მხრივ ხილული სამყაროს ყველა ობიექტს, ადამიანიდან დაწყებული პლანეტით დამთავრებული ქმნია. თუ კი მეცნიერები არ ცდებიან და ამუშენინი ნაწილაკი მართლაც ჰიგსის ბოზონია, მაშინ თანამედროვე ფიზიკა და ზოგადად ადამიანის ცოდნა სამყაროს შესახებ რევოლუციური ცვლილებების ზღვარზეა. საქართველოში კი ბოლო დროის უდიდესმა აღმოჩენამ დაახლოებით იმდენივე ინტერესი გამოიწვია, რაც უიმბლდონის ტურნირის ნახევარფინალის მატჩებმა ქალებს შორის. სამყაროს მოწყობის საკითხები ჩვენი საზოგადოებისთვის ახალი მთავრობის მოწყობაზე ბევრად ნაკლებად აქტუალური აღმოჩნდა, რაც თავისთავად სიმპტომატურია. თუმცა ვანო მერაბიშვილის კაბინეტზე მსჯელობამ თავის მხრივ კიდევ ერთი ტენდენცია წარმოაჩინა. საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს ადამიანი, რომელიც კონკრეტული პოლიტიკური თუ ეკონომიკური თეორიის მიმდევარია. არ არსებობს არც მემარჯვენე, არც მემარცხენე, არც სოციალისტი და არც ლიბერტარიანელი. ეს ყველაფერი უბრალოდ სიტყვებია, რომლებსაც ადამიანები გარკვეული მოსაზრებებით ირგებენ და ისევე ადვილად იცვლიან, როგორც პერანგს. ახალი მთავრობის ახალი ეკონომიკური პროგრამის მოწონება იმ ადამიანების მიერ, რომლებიც ორიოდე კვირის წინ ქართული ოცნების პროგრამას სოციალისტურს, უტოპიურს და უბრალოდ პოპულისტურს უწოდებდნენ, კიდევ ერთხელ აზასტურებს, რომ საქართველოში პოლიტიკურ პარტიებს მხარს პირადი სიმპათიების და პირადი სარგებლის გამო უჭერენ და არა ეკონომიკური პროგრამებიდან გამომდინარე. პრინციპში გარკვეული თვალსაზრისით ესეც ბოზონების ბრალია. ეს ისე მოკლე რემარკა. ნუ შეგეშინდებათ ჰიგსის ბოზონებზე დღეს მეც აღარ ვისაუბრებთ პირიქით. დღევანდელ გადაცემის დიდ ნაწილს ახალი მთავრობის განხილვას დავუთმოთ. დავიწყებთ ქართული ოცნების წარმომადგენელთა შეფასებიდან. მატრიცაში კოალიციის აღმასრულებელი მდივანი ნოდარ ხატური. საგამშვიდობის ანუ მადლობა მოგზაურებისთვის. საგამშვიდობის. პირდაპირ მინდა გითხოთ, რას უკავშირებთ მთავრობის ამ ცვლილებებს? თქვენი აზრი როგორია? იმდენი აზრი მოვისმინო, კიდე ერთი აზრიც მაინტერესებს. რამე განსხვავებული იმდენად მოულოდნელი იყო მთავრობის ცვლილება ამ ეტაპზე, რომ ვფიქრობ, პრეზიდენტი ცდილობს ხავს ჩაეჭიდოს და ასე ვთქვათ, მან არა პირდაპირ აღიარა პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში, აღიარა სახელმწიფო კრიზისი და გადაწყვიტა, რომ გარკვეული ცვლილებები შემოეთავაზებინა საზოგადოებისთვის, რომელიც ძირითადად კოსმეტიკური ხასიათის არის მაინც, ვინაიდან მთავრობის ძირითადი შემადგენლობა დარჩა, უბრალოდ მოხდა როკირება, ასე ვთქვათ. ეს ჩეული სტილია. ჩეული სტილია. და, ნუ, ყოველ შემთხვევაში ვერაფერ სერიოზულს და რაღაც ისეთ რევოლუციურ ცვლილებას, ბოზონის აღმოჩენის და ცვლილებას მე ამაში ვერ ვხედავ. ამიტომ თუ არა თქვენ პირადად და კოალიციაში შემოვალი თქო სხვა სუბიექტები ვანო მერაბიშვილის გაპრემიერებას ერგვარ მუქარად, რომ ჩვენ ნამდვილად ვაღიარებთ, რომ უკვე პოლიციურ სახელმწიფოში ვცხოვრობთ და ყველანი კარგად მოიქეცით, თორე პოლიცია აქ არის. არა, მე ნამდვილად არ მგონია, რომ ეს არის მუქარა. მე უბრალოდ მგონია, რომ ვანო მერაბიშვილის გაპრემიერებით პრეზიდენტმა აღიარა, რომ პროგრამა, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს, არის კარგი პროგრამა და აუცილებელია მისი განხორციელება. გამოითქვა ბევრჯერ მოსაზრება, რომ პროგრამა, რომელიც მერაბიშვილმა წარმოადგინა, არის სიტყვა სიტყვით გადაწერილი პროგრამა, რომელიც თავისუფლად თქვენ წარმოადგენთ. თქვენს ესე ხედავთ ექსპერტები? ძალიან ბევრი თანხვედრა, პრაქტიკულად ყველა ციფრი, ყველა მიმართულება თანხვედრაშია, რაც იძლევა იმის ძალიან დიდ ალბათობას, რომ ძალიან კარგად გვისმენენ. ანუ მოგპარ, ეს პლაგიატია ეს პროგრამა? Ну, ყოველ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ ყველა ძირითადი პრიორიტეტი, რომელიც დასახელებულია მერაბიშვილის პროგრამაში, არის გადაღებული ჩვენი პროგრამული დოკუმენტიდან. ყველა ციფრი ერთის გარდა და ეს ერთი ეხება უაზრო ვაუჩერს, ასევე ჩვენი ციფრია, ასე რომ საუბარია იმაზე, როგორც გუშინ რუსთავი ორის ერთმა ჟურნალისტმა თავისი ნაფიქრი გაანდო საზოგადოებას, რომ უმრავლესობა მზად არის ივანიშვილის
თავრობას დაუჭიროს მხარი და მის ეფექტიანობაში ეჭვიარება. ეხლა როგორც ამურჩეველმა მინდა კითხოთ, მაშინ ამ მნიშვნელობა ახლა თქვენ მოგცემთ ხმას თუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნაციონალურ მოძრაობას თუ კი პროგრამას სიტყვასიტყვით ემთხვევა ერთმანეთს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის 8 წელზე მეტი ხნის, თითქმის 9 წელს განმავლობაში არც ერთხელ მას არ შეუცვლელია თავისი პროგრამული დანაპირები, არც ერთი. ეს შემიძლია სრული პასუხისმგებლობით თქვა. ყველა დაპირება არის დაპირებად რჩება, ამიტომ ეს დაპირებაც, რომელიც მერაბიშვილმა გააკეთა დღეს პარლამენტში და პარლამენტმა ასე ვთქვათ, ნდობის ვოტუმი გამოუცხადა ახალ პროგრამას და ახალ მთავრობას, არის მას ემუქრება იგივე ბედი, რაც 50-თვიან პროგრამას, 100-დღიან პროგრამას, 5-თვიან პროგრამას, 5-დღიან პროგრამას. არ გჯერათ, რომ გამოსწორდა მთავრობა? არ გჯერა. არ გჯერა, იმიტომ რომ 8 წელი საკმარისზე მეტი დროა იმისათვის, რომ ადამიანმა დაიჯეროს, რომ მხოლოდ საარჩევნო დააახსენდებათ ამათ უმუშევრობა, მხოლოდ საარჩევნო დააახსენდებათ ამათ სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ეკონომისტი ვარ და მე შემიძლია გითხრათ, რომ სოფლის მეურნეობაში წელს სახელმწიფო ხარჯავს იმაზე ნაკლებ ფულს, ვიდრე მინისტრების მივლინებაში. 150 მილიონ ლარს და გვეუბნებიან, რომ მომავალ 4 წელიწადში დახარჯავენ 4 მილიარდს. ახლა რაღაცა თანმიმდევრულობა ხო უნდა იყოს, რაღაცა იდეოლოგიური თანხვედრა, ხო? ბატონი მერაბიშვილი ხო ამ თავრობის წევრია 8 წლის განმავლობაში, სხვა არ მოსულა ოპოზიციიდან, რომ უცბად გადაწყვიტოს. ის არის თავრობის წევრი, რომელიც მუდმივად იძახდა, თავრობა ამბობდა და აპელირებდა, რომ სოფლის მეურნეობას დახმარება არ ჭირდება, რომ სოფლის მეურნეობა ქვეყნის ჩამორჩენილობის ნიშანია. და დღეს უცბად მას შემდეგ, რაც 27 მაისს გაჟღერდა ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ, რომ სოფლის მეურნეობას მილიარდი სჭირდება და თან ბატონ ბიძინა ბრძანა, რომ ის ზადიყო ეს მილიარდი ოღონდ სხვა რესურსებით, საკუთარი რესურსებით, სააკაშვილის თავრობაში ყოფნის პერიოდშივე შეთავაზა, რომ მომხდარიყო ინვესტირება სოფლის მეურნეობაში, მთავრობისაგან მიიღო უარი მარტივი მიზეზის გამო. ისინი ამბობენ, რომ სოფლის მეურნეობა არის ჩამორჩენილობის ნიშანი და საქართველო უნდა გაძლიერდეს სოფლის მეურნეობის გარეშე. ასე რომ ანუ რეალურად ის, რომ მთავრობამ, მოდი ასე ვთქვათ, გაიმეორა თქვენი პროგრამული დაპირებები, თქვენი პროგრამის სრულებას ეს არ გამოიწვევს. არა, საკვირველია, ჩვენ არ ვაპირებთ ახლა აუქციონში მონაწილეობის მიღებას და ნოლების დამატებას იმაზე. ჩვენი პროგრამა ეფუძნება ძალიან სწორ გათვლებს, ეფუძნება ექსპერტების, მეცნიერების, პოლიტიკოსების, ეკონომისტების მოსაზრებებს და თავისთავად ხარდი ახლა იმის გამო, რომ ბატონ მერაბიშვილი მოიწონა პროგრამა ჩვენი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აღარ მოვიწონოთ ის. თქვენი პროგრამა იყო ბოლოს რო შეხვდით ჩვენ ერთმანეთს 16 ტომიანი დაახლოებით. ჩვენ ამ წუთში გვაქვს სწორად მერაბიშვილის პროგრამა რამდენ გვერდიანია? სამგვერდიანია, თუ არ ვცდები, მე დღეს სამგვერდიანი დოკუმენტი ვნახე, პარლამენტიდან მივიღეთ, ასე ვთქვათ, არაოფიციალურად, იმიტომ რომ საიტებზე ძალიან გაგვიჭირდა ამ პროგრამის მოძიება. ეს არის დაახლოებით მთელი დოკუმენტაცია, რომელიც პარლამენტს წარედგინა, არის თუ არ ვცდები 22-23 გვერდიანი, საიდანაც დაახლოებით 18-19 გვერდი მინისტრების ბიოგრაფიები. არის თუ არა იქ პროგრამა? მარტო რიცხვები არ არის ხო? პროგრამა უნდა იყოს რაღაც სამოქმედო გეგმა, რა როგორ კეთდება. ახლა მილიარდი სოფლის მეურნეობას პრინციპში არაფერს არ ნიშნავს საბოლოო ჯამში. ანუ რაღაცა ნაბიჯები უნდა იყოს. ყველა საინტერესო ის არის, რომ ეს არ არის კონკრეტული თუნდაც მაგნაწილშიც. ანუ კოალიცია ქართული ოცნება ამბობს, რომ ის შექმნიდა მილიარდიან ფონდს და ამ ერთი წლის განმავლობაში მოხდებოდა ამ თანხების ინვესტირება სასოფლო ინფრასტრუქტურაში და უშუალოდ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე მე თქვენს გადაცემაშიც მქონდა საუბარი, ამიტომ ახლა ძალიან არ გავაგრძელებ. რაც შეეხება მერაბიშვილის პროგრამაში, წერია, რომ 4 წლის განმავლობაში 4 მილიარდის ინვესტირება მოხდება. ანუ ეს არ არის, რომ დანამდვილებით პირველივე წელს და უშუალოდ მილიარდს მიიღებს სოფელი, ან პირველივე წელს ვიღაცა მიიღებს 250 ლარიან ვაუჩერს, ან პენსიები გაიზრდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა კითხოთ აი ამ გამორჩეულ თავებზე, კერძოდ 1000 ლარიან ვაუჩერზე, რომელიც 4 წელიწადზეა გათვლილი, შესაბამისად გამოდის 20 ლარი თვეში, თქვათ, თუ ესე გავყოფთ, მაგრამ ესე არ მუშაობს რამდენადაც მოხდები. როგორც ეკონომიზ გეკითხებით ამ შემთხვევაში და როგორც თქვათ პარტიის წარმომადგენელს, შეიძლება თუ არა ამ მსგავსი ტიპის ვაუჩერების დარიგება ინფლაციის საფუძველზე? დასაკვირველია, ეს არის პირდაპირ ინფლაციური ეფექტის მატარებელი, ეს არის მიმოქცევაში არსებული თანხის რაოდენობის გაზრდა. მე რა რომ შესაძლოა არ დაიბეჭდოს თანხა და ახალი ფული არ გამოშთეს, მაგრამ ეს იქნება ფულის შემცვლელი, ანუ ამ ფულით ადამიანებს შეეძლებათ გადაიხადონ კომუნალური მომსახურება,
იყიდონ რაღაცა და ასე შემდეგ, ანუ გამოთავისუფლდება სხვა ფული და ის ფული დაუშვა დააჭრება მწვანილს და პურს და ასე შემდეგ. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ეს არ იქნება ინფლაციური და სწორი მაკროეკონომიკური გათვლა, ცხადია, არასწორია. ადამიანებს ჭირდებათ დახმარება, მაგრამ დახმარება არ ჭირდება ყველას. სახელმწიფოს ამოცანა დაეხმაროს მხოლოდ მას, ვისაც ის ჭირდება. თუ კი ყველას უნაწილებთ ამ 1000-ლარიან ვაუჩერს, ლაპარაკი არის, ნუ უნაწილებთ თუ არა, ეს კიდე მომავლის საქმეა, მაგრამ როგორც არის პროგრამაში, ყველა ოჯახს. ხარ იქნებოდა უფრო ლოგიკური, თქო, ყველა ოჯახს შეეხება ასევე რაღაც გადასახადების შემცირება, ელემენტარულად უფრო მარტივი ეკონომიკური ნაბიჯია თუ არა ეს? გადასახადებში თქვენ გულისხმობთ კომუნალურ გადასახადებს თუ დაუშვათ? არა, ზოგადად გადასახადების შემცირება. აი, ის როგორ არის სახელმწიფო? რა კორელაციაშია? 1000 ლარის მაგალითად გადასახადი რომ შემცირებული იყო პირობითად საშემოსავლო გადასახადი დაუშვათ 1%, თავისთავად ცხადია, ამით ისარგებლებდა უფრო მეტად ის ადამიანი, რომელსაც უფრო მეტი აქვს შემოსავალი. შესაბამისად, სახელმწიფომ ჩათვალა, რომ უფრო მარტივია ადამიანებს აჩვენო და დაანახო, რომ მათ ისინი მიიღებენ რაღაცა თანხას და სამწუხაროდ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისათვის 1000 ლარი საკმაოდ სერიოზული თანხაა, რაც საშუალებას მისცემს მათ რაღაც და ამიტომ ეს არის ხმების ყიდვის შესაძლებლობა. არის კორალი, ახლა ეს არის კორალი, ეს მოსყიდვა პირდაპირ. Ну, в любом შემთხვევაში, ახლა ჩვენი კანონმდებლობით მოსყიდვა ითვლება ყველაფერი გარდა იმისა, რასაც თავრობა აკეთებს. ამიტომ თავისთავად ცხადია კანონით არა, მაგრამ ეს რეალურად არის მოსყიდვა, იმიტომ რომ ადამიანებს ეუბნები, მომეც ხმა და მე მოგცემ 1000 ლარს. სხვა რა შეიძლება იყოს მოსყიდვა? კარგი, მინდა კითხოთ ასევე ახალ სამინისტროზე, დასაქმების სამინისტროზე. დღეს უკვე სოციალურ ქსელებში გავრცელდა ხუმრობა, რომელიც ადვილი პროგნოზირებადი იყო, რომ დასაქმების სამინისტრომ თავისი როლი უკვე შეასრულა, ერთი კაცი დაასაქმეს. თვითონ ამდენადაც მე ვიცი 30 კაცს დაასაქმებს დასაქმების სამინისტრო, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ამაში დაიხარჯება დაახლოებით მილიონამდე ლარი წლის დარჩენილ პერიოდში, 950000 ლარი, რასაც შეიძლება სერიოზული რაღაცა გაეკეთებინა ამ 950000 ლარს თუნდაც წელსვე და მართლაც მილიარდებით ოპერირებთ, ეხა მილიონი ლარი არაფერული არ არის. ცხადია, გასაგებია, მაგრამ მეორე მხრივ რა შეიძლება გააკეთოს დასაქმების სამინისტრო? არც არაფერი. იმიტომ რომ მინისტრი, უბრალოდ გუშინ მინისტრობის კანდიდატი, დღეს უკვე მინისტრი გამობრძანდა გუშინ და ბრძანა რომ ის მზად არის მოისმინოს ყველასაგან მოსაზრებები იმის შესახებ თუ როგორ დაძლიოს ქვეყანა მომუშევრო. ხა თავისთავად ცხადია, როცა ადამიანი მიდიხარ მხოლოდ იმიტომ რომ მოისმინო, ამისათვის არც მაღალი ხელფასი გეკუთნის, არც 30 კაციანი აპარატი და ასე შემდეგ და არც მივლინებები, ხო დაიწყება და მივლინებები, რათა გაეცნონ, როგორ საერთაშორისო გამოცდილება გაიზიარონ და ასე შემდეგ. საერთოდ თუ არსებობს ესეთი სამინისტრო თუ? საქართველოსაც არსებობდა ასეთი სამინისტრო. არა, ის რაღაცაში რო შედის, გასაგებია, შრომის ჯანდაცვის. არა, შრომის სამინისტრო, ან თუმცა მიუხედავად მე დღეს ერთ-ერთ რადიო ეთერში ვთქვი და გავიმეორებ, რომ მე სპეციალურად ამოვიღე ამ სამინისტროს დებულება, მაინტერესებდა. შრომაზე სიტყვაც არ წერია, უბრალოდ სათაურშია შრომის სამინისტრო. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს კიდე ორი სამინისტრო, რომელსაც შეიძლება ვიფიქროთ, რომ დასაქმებაზე სერიოზული ზეგავლენის მოხდენა შეეძლოთ და დღესაც შეუძლიან. ეს არის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, რომლის ამოცანა ქვეყანაში ინვესტიციების მოზიდვის ხელშეწყობა, ისეთი გარემო შექმნა, რომელიც კერძო ბიზნესს აახალისებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სამინისტრო და არსებობს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელიც გარდა იმისა, რომ თავად ასრულებს რაღაცა პროექტებს, ასრულებს საკმაოდ დიდ პროექტებს, მილიარდიანს თუ არ ვცდები, გარდა ამისა, მას აქვს პრიორიტეტი რეგიონული განვითარება, რაც ასევე ნიშნავს რეგიონებში ეკონომიკის განვითარებას და შესაბამისი აქედან გამომდინარე შედეგები. და გვაქვს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც ასევე ქვეყანაში არსებობს და ამ სამინისტრომაც უნდა შექმნას გარემო იმისათვის, უნდა შეექმნა ყოველდღიური. ეს ხო სახელმწიფო მინისტრია და პრინციპში შეიძლება ზუსტად ამ სამინისტროების კოორდინაცია დაევალოს. ამ სამინისტროების კოორდინაციისათვის ქვეყანას ხავს პრემიერ-მინისტრი და ამ პრემიერ-მინისტრს ხავს მოადგილე. ასე რომ დამატებითი რგოლის გაჩენა მე დღეს გავრცელდა სოციალურ ქსელებში ჩემი გამონათქვამი, ასევე რაც უფრო მეტი მინისტრი გვეყოლება, უფრო მეტი უმუშევარი იქნება ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს მინისტრები ცხოვრობენ ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადების ხარჯზე და რაც უფრო ბევრ გადასახადს გამოვართმევთ ჩვენ მეწარმეს, მით უფრო ნაკლები სტიმული ექნება მას შექმნას დამატებითი სამუშაო ადგილები. გადასახადებთან დაკავშირებით, ყველაზე შთამბეჭდავი რიცხვი, რაც მაინც ამ პროგრამაში იყო, ეს არის ბიუჯეტის გასდა 40 მილიარდა. ხო, ესეც არის ციფრების მანიპულირება. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ აქ წერია, რომ დაუშვათ ერთი წამი წარმოვიდგენთ, თუმცა აქ ეს არ წერია, რომ 4 წლის შემდეგ ჩვენი ბიუჯეტი იქნება 40 მილიარდი, ეს ნიშნავს, რომ 4 წლის მერე საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი უნდა იყოს 120 მილიარდი. ეს არის 24 მილიარდი, ანუ 5-ჯერ უნდა გაიზარდოს. ტყვილია, მაგრამ ხო კარგია, ხო ეს ანეკდოტე გამახსენდა. ანუ ეს მიუღწეველი შედე ამოცანაა, თუ რა თქმა უნდა არ იქნება ძალიან დიდი ინფლაცია, იმიტომ რომ
ძალიან დიდი ინფლაცია შეუძლია უბრალოდ ფასები გაზარდოს და ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი გაზარდოს. მეორე მხრივ ეს არის და ალბათ ასე ამას გულისხმობდნენ, როცა ამას წერდნენ, 4 წლის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტების ჯამი უნდა იყოს 40 მილიონი. Сул რომ არაფერი არ შეიცვალოს, სულ რომ არაფერი არ შეიცვალოს, 4 წლის განმავლობაში დღევანდელი ტემპებით სახელმწიფო ბიუჯეტების ჯამი იქნება 32 მილიარდი. Потому что დღეს დაახლოებით 8 მილიარდი ბიუჯეტი. Ану, ახედან გამომდინარეობს, რომ არანაირ რეალურ ზრდაზე საუბარი არ არის. ყველა საინტერესოს გეტყვით, იქ წერია, რომ 4 წლის განმავლობაში პენსიებზე 6 მილიარდი ლარი დაიხარჯება. გავყოთ 6-4-ზე, უხეშად დავთვალოთ და აღმოჩნდება, რომ წელიწადში 1.5 მილიარდი ლარი უნდა დაიხარჯოს პენსიებზე. მე მინდა გითხრათ, ვისაც არ ჯერა შეამოწმოს საქართველოს ბიუჯეტი დღევანდელი 1.5 მილიარდი ლარია დღეს. Ану, თავრობა ახლა ციტყვილება, როცა ამბობს, რომ პენსიების გაზრდა საფრთხეა. დაკნობული ხარ, რომ ეს 4 წლიან ვადაზეა თუ? Ну, წერია, რომ 4 წლის განმავლობაში და ახლა ერთ წელიწადზე 6 მილიარდი რო იყოს, მაშინ პენსია 110 კი არა, 440 ლარი უნდა იყოს. მარტივად რომ დავთვალოთ, ხო, ახლა 4-ჯერ მეტი უნდა იყოს. შესაბამისად და მეორეც რაც ასევე მნიშვნელოვანია, როცა საუბარია იმაზე, რომ ჯანდაცვაში 3 მილიარდი უნდა დაიხარჯოს ამ 4 წლის განმავლობაში. რომ გავყოთ გამოვა იმაზე ნაკლები ვიდრე ქართულმა ოცნებამ შესთავაზა საზოგადოებას, იმიტომ რომ ქართული ოცნებას თავაზობს წელიწადში პირველ წელს 2013 წელს 850 მილიონი ლარის დახარჯვას ჯანდაცვაზე იმ პროგრამების დაფინანსებაზე, რომელიც დამასხება არ იქნება მაინც და ხო დიდი არ იქნება, ანუ კესიეც ერთხელ კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს არის ქართული ოცნების პრიორიტეტები, ეს არის პრიორიტეტები, რომელსაც საზოგადოება მხარი დაუჭირა და ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ეს მხარდაჭერა თავისკენ გადაკაჩოს, იმით რომ საზოგადოებას უფრო ბევრ ნულებს დაანახვებს და ამ ნულებით შეეცდება, რომ ნულით მეტი ხმა მიიღოს. თქვენ თუ ეცდებით, რომ ესე რიცხვებში გამოვიდეთ? არა, რა თქმა უნდა, დასაკვირველია არა. რიცხვები ფალშირით, იცით, ესე 40 მილიარდი, 6 მილიარდი, 8 მილიარდი. და ვამბობთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ჩვენ არ შევპირდებით საზოგადოებას არაფერს. თუ არ გვექნება მყარი გარანტიები იმისა, რომ ამას შევასრულებთ. ჩვენ ვთქვით, რომ მილიარდის ინვესტირება სოფლის მეურნეობაში აბსოლუტურად შესაძლებელია. და ეხლა იმის გამო, რომ ეს მერაბიშვილს მოეწონა, ჩვენ ამას ნულს არ მიუწერთ, ან 4-ზე არ გავამრავლებთ. თავისთავად ხადე, იმიტომ რომ ეს არის რეალური ციფრი, ეს არის ციფრი, რომელსაც შეუძლია სოფლის მეურნეობაში დაიწყოს პროცესები და სოფლის მეურნეობა რაღაცა პერიოდის შემდეგ გაიყვანოს მომგებიან დარგად. დაამუშავოს მიწა, მოიყვანოს მოსავალი და ასე შემდეგ. თავისთავად ხადეა ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ყველა ადამიანის ჯანდაცვა იყოს უმაღლეს დონეზე ორგანიზებული, მაგრამ ამ ეტაპზე სახელმწიფოს მეტი შესაძლებლობა არ აქვს, ამიტომ თავაზობთ, რომ აი ასეთი დაზღვევის პაკეტს ჩვენ თავაზობთ და ამ პაკეტის სათვის გვჭირდება ამდენი თანხა. გაიზრდება ეკონომიკა, გაიზრდება დასაქმება, გაიზრდება იმის შესაძლებლობა, რომ სახელმწიფომ უფრო მეტი შესთავაზოს ადამიანებს და რაც თავარია, თავად ადამიანებს გაუჩნდებათ მეტი შესაძლებლობა, რომ ნაკლებად იყვნენ დამოკიდებულები სახელმწიფოს. ძალიან საინტერესო ტენდენცია გამოჩნდა, როდესაც ახალმა მთავრობამ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ნუ განახლებულმა, მოდი ესე დავთვალოთ, განახლებულმა მთავრობამ თავისი ახალი ეკონომიკური პროგრამა წარმოადგინა. ძალიან საინტერესო კომენტარი ქონდა კახაბენდუკიძეს. სულ ორიოდე კვირის წინ ერთ-ერთ რუსულ ჟურნალისტის მიცემულ ინტერვიუში მან ქართული ოცნება გიძინა ივანიშვილზე იყო ის საუბარი. ესე აღვირახსნილ პოპულიზმში, ესე ვთქვათ, ეს დაადანაშაულა. თუმცა დღეს მან თქვა, რომ არსობრივი განსხვავება არის მაინც მთავრობის მიერ წარდგენილ პროგრამასა და ბიზნესმენის წარდგენილ პროგრამას შორის და ეს არ არის, ვთქვათ, სოციალიზმისკენ გადახვევა, ეს არ არის პოპულიზმი, ეს არის აბსოლუტურად რეალური და ის არ არის რეალური. ცოტა არაეკონომისტისთვის რთულია დაინახოს რაღაც ნიუანსები. არსებობს ეს ნიუანსები, რომლებიც ვთქვათ, ეს პროგრამას წარმოაჩენს როგორც რეალისტურს, მეორეს როგორც ძალიან სამწუხაროა, როცა ადამიანები, რომლებიც თავის თავს უფლებას აძლევენ რაღაცაზე ისაუბრონ, არ საუბრობენ სიცრუის დეტექტორთან. იმიტომ რომ თავისთავად ხადია, როცა ერთმოვლენას, როდესაც საუბარია ადამიანებისათვის ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე, სოფლის მეურნეობაში ინვესტირებაზე, ჯანდაცვაზე, ამბობს, ეს არის პოპულიზმი და ეს არის სოციალიზმი და აღვირახსნილი და მეორე იგივეზე უბრალოდ 4-ზე გამრავლებულზე და 4 წელზე გაწერილზე როგორც ბჭყალებში, ამბობს, ეს არის სწორი ნაბიჯები. თავისთავად ხადია, რომ ახლა აქ ამას ბევრი კომენტარიც არ ჭირდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად წარმოუდგენელია ახლა მეკოთნისა არ იყოს, ქოთანს ყურს აიდან მოაბავს, ხო? დაახლოებით ანალოგიურია. ერთზე ამბობს, რომ რაღაცა, მეორეზე ზუსტად იგივეზე, უბრალოდ 4-ჯერ მეტზე, ოღონდ 4 წელზე გაწერილზე, ანუ ფაქტობრივად იგივეზე ამბობს, რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი და მიმდინარე ეკონომიკური პოლიტიკის სწორი გაგრძელება. თავისთავად ხადია, არა, მე ერთრამეს გეტყვით უბრალოდ. ერთი თვის, თვენახევრის წინ საქართველოს პარლამენტში უმრავლესობის ლიდერები და არა ერთი ტრიბუნიდან გამოდიოდნენ და ამბობდნენ, რომ სოფლის მეურნეობისათვის ხელშე სოფლის მეურნეობა არის, ვიმეორებ,
ქვეყნის ეკონომიკური ჩამორჩენილობის ნიშანი და ჩვენ არ უნდა დავაკავოთ. ეს გაალამუნია მაყურებელსაც არ ახსოვდეს, შესაძლოა იყოს საუბარი, რომ აუცილებელი არის თქვა მოხდეს მოსახლეობის урბანიზაცია და ხო და ლაზიკა უნდა ავაშენოთ, იმიტომ რომ სოფელში ხალხი არ უნდა ცხოვრობდეს და ასე შემდეგ. რომ დღეს ჩვენ მივდივართ ეხლა სრულიად საწინააღმდეგო. მე ვფიქრობ, რომ ამაშია უკვე არის ქართული ოცნების გამარჯვება. სააკაშვილმა ბრძანა ერთხელ რომ მას მისი ას მოწოდება ოცნებების ასრულება და მან დაიწყო ოცნებების ასრულება. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ ხადური, ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში ახალ მთავრობაზე საუბარს განვაგრძობთ მატრიცაში ჟურნალისტი ზვიად ქორიძე. რეკლამის შემდეგ. თითქმის ერთი კვირაა საქართველოს მთავრობაში მიმდინარე ცვლილებები პოლიტიკოსთა, პოლიტოლოგთა და ეგრეთ წოდებულ ექსპერტთა შეფასების ძირითადი საგანია. ჟურნალისტები ძირითადად მათ მოსაზრებებს ისმენენ და მაყურებელს სვენელს და მკითხველს აწვდიან, თუმცა მიუკერძოებლობისა და სიზუსტის ვალდებულების პარალელურად ჟურნალისტებს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე საკუთარი შეხედულებები ეცეხთ. და ხშირად არანაკლებ საინტერესო, ვიდრე ადამიანებს, რომლებისგანაც ისინი ინტერვიუს თუ კომენტარს ითხოვენ. ახალ მთავრობაზე მატრიცაში ზვიად ქორიძე. გამოჩნდობის ზუიად, მოგესალმებით. მოდ მაინტერესებს რომელ ჯგუფში გავთ? პოლიტოლოგებში არა, ჟურნალისტებში ამ შემთხვევაში. კარგია. როგორ მოგეწონათ ჩვენი ახალი სამთავრობო გადანაცვლები? მოდი ესე დავიწყოთ. ელოდით თუ არა, მოწონება არ მოწონებაზე, რა თქმა უნდა, უხერხული იქნება საუბარი. რაც შეეხება ველოდით თუ არა, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იქნებოდა არჩევნებამდე რაღაც ამ ერთ საჭადრაკო ტერმინოლოგიის, მაგრამ რაღაც სულის გაკეთება აუცილებლად იქნებოდა საჭირო. არ ვიცი რა იქნებოდა, რო კიდევ სხვა. მაგრამ აუცილებლად თავად დრამატურგია მოითხოვდა იმას, რომ მთავრობასაც უნდა დაეწყო პროაქტიული მოქმედება, იმიტომ რომ ნელ-ნელა მას შემდგომ რაც პოლიტიკური ოპონენტი გამოჩნდა საჯარო სივრცეში, არა დაუშვათ კულისებში, როდესაც მან დაიწყო პირველი განცხადებები აკეთა, კოალიცია შექმნა, პარტიები მოიზიდა, დაიწყო პროგრამებზე მუშაობა, არა ამ დროს, არამედ უზოდოდ ეს ოპონენტი გამოვიდა უკვე საჯარო სივრცეში, რა თქმა უნდა, ეს უკვე ავტომატურად მოითხოვდა პროაქტიურ ქმედებას თავრობისგანაც. და ეს არის ადეკვატური პასუხი თქვენი აზრით, რა ისწრულება, რაც გამოდის? ძალიან ძნელი საქმელი არის თუ არა ეს ადეკვატური. თავად ეს ნაბიჯი უნდა განვიხილოთ ორ კონტექსტში. ერთი, თავად პოლიტიკური ბრძოლის, წინასაარჩევნო ბრძოლის კონტექსტში და მეორე, ზოგადად მთავრობის მოქმედების კონტექსშიც, იმიტომ რომ მთავრობა მხოლოდ არჩევნებისთვის არ არსებობს, მთავრობა არჩევნებიდან არჩევნებამდე პერიოდისთვის არსებობს და რა კი ამ თავრობას აქვს ნდობის ვოტუმი, სხვა ამბავია რამდენად ენდობა საზოგადოება ზოგადად, მაგრამ ნდობის ვოტუმი მათ აქვს. და ამ თავრობამ უნდა მიიყვანოს საარჩევნო ციკლის ბოლომდე სახელმწიფო. აქ საუბრობ ზოგადად თავრობაზე და არა ცალკეულ პერსონებზე, რომლებიც თავრობაშია. ფაქტია, რომ ეს დღეს ზუსტად აი ამ ახალ მთავრობის წინაშე და გამოცანა, რომ მას საარჩევნო ბრძოლა უნდა აწარმოოს და მას რა თქმა უნდა, ანუ ეს არის საარჩევნო მთავრობა. ეს არის საარჩევნო მთავრობა, მას არ აინტერესებს და საერთოდაც მგონია, რომ უკვე მეორე პლანზეა გადასული ის კონკრეტული ვალდებულებები, რომელიც მთავრობის წინაშე უნდა იდგეს. ის კონკრეტული პროექტები, რომელიც არის დაგეგმილი და მთავრობამ უნდა განახორციელოს, მიუხედავად იმისა, მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია თუ არა, პრაქტიკულად აი ამ ცვლილებით, სამთავრობო გადაჯგუფებით და დიდი გადაჯგუფებაც არ მომხდარა, ხო, რეალურად. მთავრობაში ყავს ერთი ახალი მინისტრი, ორი ახალი მინისტრი, ერთი ახალი პოსტი გვაქვს, ხო, ერთი ახალი თანამდებობა შეიქმნა. არა, რეალურად რო ვთქვა, მინისტრი ახალი არის სამი, ერთი დაემატა, იმიტომ რომ არის ახალი სამინისტრო საერთოდ. აი ეს ჯგუფი სამთავრობო სტრუქტურებში, სტრუქტურებშიც უცხო არისო და ისინი იმ გუნდში იყვნენ ზუსტად, რომელიც მთავრობის პოლიტიკას ახორციელებდა, ამიტომ თვისობრივად მთავრობა არ შეცვლილა. ზუსტად ყველაზე მეტი აქცენტი კეთდება იმაზე, რომ ყველა ამ საკონცო თანამდებობაზე, პრინციპში ალბათ ესეც იყო გარკვეულწილად, რადგან მხოლოდ გადანაცვლება მოხდა, მაგრამ ვანო მერაბიშვილის წაწევა თუ შეიძლება ესე ვთქვა პრემიერ-მინისტრად,
Ach, ha da işin ana sakıntı sami istroşga da asa şemdik da. No, hatiye dekanoizes danişti onu pirvelisat. Albus danışla bir sami istroşi, tarmuşuva, masazrebarom, sakartulus, tavrubam, tliyanat, polici uri sistema gahta. Etan kavim, masazrebasto. Pratmam da ha, roşevhe dot mat gamlil kariyeru sulas, upro advili satkmeliya, roşevhe uriya. Magram roşevhe dot suana ile trato mariko da uşat upro polici uri magalitat, sotsina ministris pirobebshi, ganatlebis sistema, an ratom gahteba upro radikaluri ქმედებების მომხრე შინაგან საქმეთა სამინისტრო რა არისო თუ თავდაცვის სამინისტროს არსებითად რა შეცვლის საუბარია ბაჭო ახალაძის კანდიდატურა მიუხედავად იმის რომ ეს კანდიდატებზე მსჯელობა რთულია თქვა პრეზიდენტმა სააკაშვილმა როდესაც ის წარადგინა და მანამდეც ჩამოთვალა რამდენიმე საკითხი რომელთანაც მის თქმით მისთვის ბაჭო ახალაია ასოცირდება და ეს იყო ძირითადად რაღაც წარმატებული რეფორმები და ასე შემდეგ საზოგადოებისთვის ხო ბაჭო ახალაია რეფორმებთან რამდენად ასოცირდება არ ვიცი მაგრამ ძალიან მძიმე შემთხვევებთან ასოცირდება სწორედ უკანონობის. Მე არ მინდა არა იმიტომ რომ პერსონიფიკაციას ამ შემთხვევაში ვერიდები, არანაირად არ ვერიდები. არის ამ თავრობაში მინისტრები, რომელთაც შეიძლება რაღაც გარკვეული ეტაპობრივი წარმატებები მიეწეროთ, შეიძლება არ მიეწეროთ. შეიძლება პირიქით რეაქციულობაც მიეწეროთ მათ, მაგრამ რატო არ მინდა პერსონიფიცირებაზე საუბარი ახლა და რატო მინდა რომ ვილაპარაკო კოლექტიურ მართლობაზე, იმიტომ რომ თავრობა არის კოლექტიური მართლობის ორგანო და ამ შემთხვევაში იყო ერთი საინტერესო მომენტი, ჩვენ თავრობაში ყავდა მინისტრები, რომლებიც საუბრობდნენ წარმატებულ რეფორმაზე, ყავდნენ მინისტრები, რომლებთან საქმიანობა არანაირ რეფორმას არ უკავშირდებოდა და ამიტომ ისინი უფრო იყვნენ მაჩანჩალების როლში, მაგრამ დღეს და რატომ ვამბობ რომ ეს არის საარჩევნო თავრობა, ამ თავრობას უნდა შეეძინა პოლიტიკური ელფერი, უნდა შეეძინა პოლიტიკური გუნდის ელფერი და ამიტომ გახდა საჭირო რომ მხედრის სვლა განახორციელებინა პრეზიდენტს და დაესვა პრემიერ-მინისტრად შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ერთი მხრივ საზოგადოებრივ ცნობიერებაში გამყარებულ პოზიციას წარმოადგენს. ვითომ წარმატებული პოლიციური რეფორმა დანაშაული არ ხდება, არ არის გაცილებით უსაფრთხო გახდა ცხოვრება და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი იმ სერვისების ხარჯზე, რომელსაც პოლიცია ახორციელებს, ხო? ამიტომ ეს წარმატებული პოლიტიკური ფიგურა უნდა გახდეს სახე სრულიად თავრობის წარმატებული პოლიტიკური რამდენი ხრიზვიათ როგორ არ ვიცი ეს იმუშავებს თუ არა ორი სამი თვით არის ზუსტად ამიტომ არის გათვლილი ამაზე არის ლაპარაკი რომ ვანუმერაბიშვილი არის ზუსტად ის ფიგურა რომელიც თქო მომავალი საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგაც შეინარჩუნებს პრემიერ-მინისტრის თანამდებობას და იქნება პირველი პირი ქვეყანაში რამდენად რეალურია იმისათვის რომ ეს მოხდეს მანამდე არის საჯირო არჩევნების ჩატარება ქვეყანაში ნუ ეს კი ბატონო და იმისათვის რომ ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე რომ მოხდება არამედ ეს არის როგორ უნდა მოდი უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ აი ამ თავრობას ყველაზე მეტი გარდა იმისა რომ მან უნდა შეასრულოს მართველი პოლიტიკური გუნდის გამწევი ძალის ფუნქცია და რამდენად შეძლებს ის ამ ორ სამ თვეში ეს უკვე დამოკიდებულია მათ შესაძლებლობებზე და იმ რესურსებზე რის გამოყენებასაც ისინი შეეცდებიან ამ არჩევნებისთვის და მეორე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა რომ და ეს მათ უნდა გაიაზრონ რომ უნდა ჩაატარონ მართლაც სამართლიანი და მართლაც დამოუკიდებელი არჩევნები ქვეყანაში, უფრო სწორად უზრუნველყონ ქვეყანაში სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარება, იმიტომ რომ დღეს ყველაზე სერიოზული გამოწვევა ჩვენი საზოგადოების წინაშე არის ეს. თუ აი ამ შემადგენლობის თავრობას კიდევ ერთხელ მეორე პრაქტიკულად იქ არის ერთი ახალი, ორი ახალი სახე და ის გაცილები ის თან ისეთი პოზიციები რომელიც შეიძლება არ იყოს გადამწყვეტი აი ასეთ მოკლე დისტანციაზე არსებითი ცვლილებებისთვის ამ თავრობამ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და ეს უნდა გაიაზროს რომ არ ჩაერიოს უხეშად საარჩევნო პროცესში და ვფიქრობ მე რომ პირიქი სწორედ იმიტომ დაინიშნა ამდენი პოლიციელი მთავრობაში რომ უხეშად ჩაერიონ თქვენ ახლა და რაში უნდა ჩაერიონ აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი აქ უნდა გამოიჩინოს
მეტი სიმტკიცე საზოგადოებამ და უფრო ჯანსაღად უნდა შეხედოს ამ პროცესს, იმიტომ რომ ცოტა სასაცილო იქნება, ხა ვისაუბროთ იმაზე, რომ თურმე აქამდე ცალკეულ მოქალაქეებამდე ვერ მივიდა ის სიკეთე, რომელიც მთავრობამ გააკეთა და ახლა უნდა მივიდეს, რაც აბსოლუტურად წარმოუდგენელია. სიკეთე, რომელიც 8 წელი იდოდა, ხა 2 თვეში უნდა მივიდა საზოგადოებამდე და ამ სიკეთეს ვერ ხედავდა ჩვენი საზოგადოება. ყველა ეს სიკეთე თუ სიკეთია ის თავისთავად მივა საზოგადოების წევრებთან, მოქალაქეებთან, მაგრამ რა კი არისო ეს სიკეთე, ამის აღიარება უჭირს სამთავრობას, უნდა აღიაროს, რომ ვერ გააკეთა მან ზუსტად ის საზოგადოებრივი სიკეთეები ვერ შექმნა, რომელიც თანასწორ კონკურენტულ ბრძოლაში არჩევნების ჩატარების საშუალებას. ამ შემთხვევაში როდესაც მთავრობა საუბრობს, თქვა, რაზეც თქვენ ამბობთ, რომ თითოეულ ოჯახში არ მისულა, პრინციპში ისინი აღიარებენ, რომ რაღაცა არისო სწორად გაკეთებული ერთი სხვი, მაგრამ ეს უფრო პირიქით შეტევაზე გადმოდიან და ამბობენ, რომ უბრალოდ ეხლა ვართ იმ ისტორიულ მომენტში, როდესაც ამ სიკეთის ოჯახ-ოჯახ დარიგების დრო დადგა. აქამდე არისო ეს ისტორიული მომენტი, ეხლა მივახციეთ რაღაც კონკრეტულ ზღვარს და ამის იქით იწყება ეს დარიგება. აი აქ უნდა გამოიჩინოს სიმტკიცე საზოგადოება. აქ უნდა საზოგადოებამ რეალურად შეაფასოს, რომ პროცესი, რომელიც მიდის ჩვენს სახელმწიფოში, ითხოვს თუ არა გარკვეულ ბრუნს, არის თუ არა საჭირო უფრო მეტი სამოქალაქო აქტივობა, არის თუ არა უფრო მეტი ენერგიის დახარჯვა იმაზე, რომ დემოკრატიული პროცესები მართლა დაიწყოს ქვეყანაში, არის თუ არა საჭირო იმისათვის, რომ მეტი ჩართულობა იყოს მოქალაქეების ამ პროცესში, არის თუ არა საჭირო ის, რომ მართლა ჩავატაროთ ნორმალური სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში. არის საჭირო. აი თუ ამის საჭიროება არის და მოქალაქეები ძალიან ადეკვატურად აღიქვამენ აი ამ გამოწვევას და არ დაყვებიან იმას, რომ აი ეს საზოგადოებრივი სიკეთე თურმე რომელიც არსებობს უკვე დაგროვილი, არ მოვიდეს მოქთამვის სახით, არ მოვიდეს მოსყიდვის სახით, არ მოვიდეს ცალკეული შემოთავაზებების სახით. არა, ეხა შეშის სახით ეს არ მოვა. აი ეს მთავრობა არ არის მთავრობა მიუხედავად იმისა, რომ თითქოს მას აქვს ერთი მხრივ პოლიციური ნიჭი. ეს მთავრობა არ მოვა შეშით. ეს მთავრობა პირიქით მოვა ახლა უფრო ადამიანური სახით და საუბრით იმის, რომ აი კი ჩვენ ეს ვერ მოვიტანეთ ეს სიკეთე ბოლომდე თქვენ. თქვენ ვერ დაგანახეთ, რომ კი არის სიკეთე, თქვენ უნდა გამოხვიდეთ და ხელი შეახო და აკვედებს ეს სიკეთე. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მივდივართ, შევედით იმ ფაზაში, როდესაც მთავრობა არსებული შეეცდება გარკვეულწილად მოისყიდოს მოქალაქეებს. არიქოთ აი ეს პრობლემა მთავრობის წინაშე დადგება და მას მოუწევს ძალიან ბევრი არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმაც. მაგალითად. რა ვიცი, შეიძლება ეს იყოს მაგალითად, ნუ რა ვიცი, თვითგვემაში უკვე ჩავარდა მთავრობა, ხო, იძახის რომ ეს რა მოგხსულია, თურმე ჩვენ ვერ ხედავდით რა პრობლემები იყო ჩვენი საზოგადოების წინაშე, მაგრამ აი ახლა დავინახავ. ეხლა გამოდის რომ მთავრობა რომელიც იყო და მთავრობა რომელიც არის, მიუხედავად იმისა, როგორც თქვენ ამბობთ, ერთი და იგივეა. 3 დღის წინ ვერ ხედავდა რაღაცას და ახლა 3 დღის მერე დაიწყო. კი, იმიტომ რომ ახლა ამ თავრობას დაჭირდა ამ პოლიტიკური საჭურის მორგება და დღეს მინისტრი მერაბიშვილი იყო საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ ის არ აგებდა პასუხს მთელი მთავრობის საქმიანობას. ეხლა ჰიპოთეტურად ჩვენ ვისაუბროთ ახლა მას რა ვალდებულებები ჰქონდა დაკისრებული ან ის როგორ ასრულებდა ამ ცალკეულ მოვალეობებს არაფორმალურად, სხვადასხვა უწყებებთან თუ სხვადასხვა ფინანსურ ჯგუფებთან, ეს არ ვიცი. ჩვენ ამაზე შეგვიძლია რომ ფაქტებით მოვიძიოთ და ვარაუდებით გამოთქვათ, მაგრამ ის იყო კონკრეტული სამინისტროს ხელმძღვანელი და ის მთელი მთავრობის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ იზიარებდა, ვერ გაიზიარებდა და მეტიც ამ მთავრობას, გილაურის მთავრობას, თავად პრემიერ-მინისტრის სახით არ ჰქონდა ასეთი პოლიტიკური ზონა. პრაქტიკულად მოდი ასე ვთქვათ, ზურაბ ჟვანიას შემდგომ ჩვენ პოლიტიკური სახის მქონდა პრემიერ-მინისტრი არ ყოლია. და აი ამ გარდამტეხ მომენტზე დაჭირდა მიხეილ სააკაშვილს სწორედ ასეთი პოლიტიკური პასუხისმგებლობა დაეკისრებინა მთავრობისთვის, ოღონდ იმავე მთავრობისთვის. თუმცა ამ შემთხვევაში თვითონ მერაბიშვილის ფაქტორი მართალია თქვით პიროვნულ ფაქტორზე არ ველაპარაკებს, მაგრამ ეს მაინც იმას აქვს. ამ შემთხვევაში მერაბიშვილი ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა მეორე მხრივ, რასაც ჩვენ საუბრობთ, მას დაევალა ამარჩევნების მოგება, მას დაემალა ანუ მასზე არის მნიშვნელოვნად ახლა დამოკიდებული წარმატება მთლიანად. მოდი სხვანაირად შევკრიბოთ. 2008 წელს, როცა არისო ძლიერი პოლიტიკური კონკურენცია საპარლამენტო არჩევნების დროს
და გნებავთ საპრეზიდენტო არჩევნების დროსაც, როცა აი ამ რანგის პოლიტიკური კონკურენტი არ ყავდა, როგორც დღეს ყავს, ხო, მართლა პოლიტიკურ ძალას სხვა ძალაზე გადიოდა არჩევნების. Ара, мара, машин იყო იყო პრემიერ-მინისტრი, რომელიც მოხსნათ შეიძლებოდა. აი ხალხი პრემიერ. ხო, მაგრამ მაშინ იხსნებოდა თათუშორის ძალიან მარტივად იხსნებოდნენ მაშინ პრემიერები, ხო? ჩვენ რამდენიმე დღეს პრემიერ-მინისტრიც ვყავდა, ხო? აქ ზუსტად თუ არა, მერაბიშვილი ესე მარტივად მოიხსნას. აი ეს არის საკითხი. არა, არც მოიხსნება მარტივად და ამის მოლოდინი არავის არ უნდა კონდეს არჩევნებამდე. არჩევნებამდე თავის თავში. არავის არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ დაინიშნა ამ თანამდებობაზე, რომ მან უკვე ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა გადაანაწილოს სხვებს. ყველა ამ უწყებაზე, ყველა ამ სამინისტროზე, რომელიც არის, თავისთავად უცნაურია, ხო, როგორ შეიძლება შუა საფინანსო წელს, ზუსტად შუა წელს, ივლისის დასაწყისში შექმნა სამინისტრო, რომელიც ძალიან დიდ სოციალურ ასიგნებებს მოითხოვს, მაგალითად დასაქმების ასაგებს. როგორ შეიძლება რომ გააჩინო ახალი სოციალური პროგრამები, რაზეც არის საუბარი, მაგალითად იძულებით გადაადგილებულ პირებთან დაკავშირებით. ყველა ასეთი პროგრამა არის დაკავშირებული კიდევ ერთხელ მეორებ საარჩევნო პროცესთან, რაც პრინციპულად დაუშვებელია, და მეორე არის გაუთვალისწინებელ ხარჯებთანაც დაკავშირებული, რამაც შეიძლება ამ წინასაარჩევნო პერიოდში ქვეყანა რაღაც მიმაინც მიმოჩნია, რომ ფინანსურ გარკულ კოლაფსში მოაქციოს. ამას რა თქმა უნდა ეკონომისტები უკვე დაითვლიან, უკვე დაიანგარიშებენ. მე ვსაუბრობ იმ ვალდებულებაზე, რომელიც მთავრობამ უნდა აიღოს, და დღეს აქვს ეს ორი არჩევანი მთავრობას. ან მიხედო საქმეს, ან მოიგოს არჩევა. ან მან წაიყვანოს სახელმწიფოებრივი ცხოვრება, საზოგადოებრივი ცხოვრება ნორმალური საარჩევნო პროცესისკენ, თავად არ იყოს ამ პროცესის აქტიური მოთამაშე, ის უზრუნველყოფდეს ნორმალურ საარჩევნო გარემოს ქვეყანაში, და ეს მისცემს საშუალებას იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელსაც თავად დღეს წარმოადგენს, მისცემს მოგების და წაგების შემთხვევაში თანაბრად არ აქვს მნიშვნელობა შემდგომი პოლიტიკური ცხოვრების რესურსი, ან ის ჩაერიოს აი ამ პოლიტიკურ პროცესში, რასაც არჩევნები ქვია, და გახდეს პოლიტიკური ოპონენტი ოპოზიციის. და ეს არის ერთი მხრივ უთანასწორო ბრძოლა, მაგრამ მეორე მხრივ შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ ასეთმა დაპირისპირებამ შეიძლება სერიოზული დაღი დაასვას ქართულ სახელმწიფოს. აი ეს გამოწვევა აქ პრემიერ მერაბიშვილს, ჩემი აზრით, არ ვიცი ის როგორ შეძლებს ამის აზიდვას, როგორ შეძლებს ამის გააზრებას და როგორ შეძლებს აი ამ პროცესის წარმართვას. თუ ის ჩაერთო აი მეორე სცენაში, რაც მე თქვი, მაშინ ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად ძლიერად წარმოჩდება ქართული საზოგადოება ამ საარჩევნო პროცესში. ძალიან დიდი მადლობა, ზვიად ქორიძე იყო ჩვენი სტუმარი. გაცემის შემდეგ რუბრიკაში კვლავ მთავრობაზე, უფრო ზუსტად მის ერთ-ერთ გამორჩეულ წევრზე, გარემოს დაცვის მინისტრზე, გოგა ხაჩიძეზე. ის რომ გარემოს დაცვის მინისტრი ქართულ ბუნების დამცველთა განსაკუთრებული სიმპათიებით არ სარგებლობს, ახალი არაა. გოგა ხაჩიძის მინისტრობის პერიოდში ტყეები რატომღაც ენერგეტიკის სამინისტროს მფლობელობაში გადავიდა, რაც ნათლად მიუთითებს, რომ ხეები საქართველოს მთავრობისთვის ბუნებაზე მეტად საწვავია. არის მითიური ლაზიკის მშენებლობისთვის კოლხეთის ეროვნულ პარკში შემავალი ეკოსისტემის განადგურება ჩაითვლება გარემოს დამცველი მინისტრის განსაკუთრებულ დამსახურებად. შესაბამისად, მწვანეებისა და მსგავსთა დამოკიდებულება ხაჩიძის პერსონით მიმართ არც ისე უცნაურია. ზოგადად ეკოლოგები მთავრობის ქმედებებით ყოველთვის უკმაყოფილონი არიან. თუმცა მინისტრის საქმიანობა არამარტო მის ბუნებრივ მოწინააღმდეგეებში იწვევს უარყოფით რეაქციას. ინფო-9-ის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ხაშურში გამოარკვია, რომ გოგა ხაჩიძის მოღვაწეობით უარყოფითად მისივე ბებია აფასებს. მისი ბებია ბრძანდებით? გოგა ხაჩიძეს ბებია ვარ, ბიშვილი შვილია ჩემი. არჯერ დავაბარე, სულიკოს თალკე დავაბარე, თავი ჩემი მეორე ბიშვილი შვილსა. ეს არხი უნდა გაიწმინდოს, უნდა ასე იყოს, უნდა ისე იყოს. არავინ ჩვენ ყურადღებას არ გვაქცევს. და ეს არის გარემოს დაცვა, ეს არის ბუნებაი. ბუნება ასე უნდა იყოს. რამდენჯერ ვიჩვენეთ, რამდენჯერ განცხადება, რამდენჯერ ბიუჯეტში ჩადინეს, ეს უნდა გაეწმინდა. ეს არის მთავარი. ჩაიდიმენ ფულები მირვიან,
კანალიზაციაზე ისინი 18 სისტრიან იმას არ აქვია გასწები ვითა გამგებლებსა ავდივარ ჩივივარ არაფერს არ აკეთებენ ახლა საქართველოსში წვიმს, წვიმს ხაშურშიც. მდინარე შოლი ალბათ კვლავ ადიდა და ნაგავს მოსახლეობის ეზოებისკენ მიერეკება. მინისტრის ბებია ისევ უგერგილო შვილიშვილს წყევლის, მაგრამ არ აუშავს, როცა ბებია წყევლის, მისი ზუზუები როგორც ცნობილია გლოცავენ. და მატრიცის შემდეგ ნაწილში, საქართველოს მოსახლეობაზე ოღონდ არა წინა საარჩევნო გაგებით, როდესაც ყველას მხოლოდ ამომრჩეველთა რაოდენობა აინტერესებს, არამედ დემოგრაფიის თვალსაზრისით. მატრიცაში პროფესორი რევაზ გაჩიჩილაძე, რეკლამის შემდეგ. არჩევნების წინ ქვეყნის მოსახლეობის საკითხი განსაკუთრებით აქტუალური ხდება, თუმცა თუ შეიძლება ასე ითქვას, შეზღუდული ვერსიით. კომისიები როგორც წესი მხოლოდ ამომრჩეველთა რაოდენობას ადგენენ. თავისთავად არჩევნებში მონაწილეთა რიცხოვნება მნიშვნელოვანია, თუმცა მეორესრულ ამომრჩევლები ქვეყნის მთლიანი მოსახლეობის მხოლოდ ერთი ნაწილია. საქართველოს დემოგრაფიულ პრობლემებზე მატრიცაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი რევაზ გაჩიჩილაძე. გამომშვიდობის ბატონებს, მადლობა მოგზაურობისთვის. ერთი ძალიან მარტივი კითხვა მაქვს, თუმცა ვიცი რომ პასუხი ძალიან რთულია. რამდენი ადამიანი ცხოვრობს საბოლოო ჯამში საქართველოში? თუ ვიცით? არ ვიცით. ზუსტად არ ვიცით. საქმე ის არის რომ 2002 წელს საქართველოს ჩატარდა მოსახლეობის საყოველთაო აღწერა. შემდეგი აღწერა უნდა ჩატარებულიყო 2010 წელს. ის არ ჩატარდა 10-ში, იმიტომ რომ არ იყო თითქოს ფული, არც 11-ში, არც 12-ში, არც 13-ში. ახლა გამოაცხადეს რომ 2014 წელს ჩაატარებს. გამოაცხადეს რომ ისი ყოველ ათწილ წელს უნდა ჩატარდეს. კი, რასაც ეს სტანდარტული პროცედურა. კი, კი, რასაკვირველია, ხო, ნაცავები შეიძლება აქამდე ჩატარება, მაგრამ ნუ ეს თქვათ ეს არ ჩატარდა. ფაქტია. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მარტო იმჟელოთ ეგრეთ წოდებული შეფასებით, რომლის მიხედვითაც საქართველოსში მოსახლეობა არის 4.4%. როდინდელია ეს რიცხვი დაახლოებით? არა, ეს ახალია 2012 წლის დასაწყისისა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ისეთ მანდ არის ყოველთვის მოსახლეობა არის ეგრეთ წოდებული დე იურე და დე ფაქტო. ეს არის ეგრეთ წოდებული. ეს არის ეგრეთ წოდებული მოსახლეობა, რომელიც არის მუდმივი, ხო? მუდმივი მოსახლეობა ის, ვინც ჩაწერილია, რეგისტრირებულია და ნუ ზოგიერთი თქვა ახლა მაგალითად ოჯახში შეიძლება ითვლებოდეს მოსახლეობა რომ არის ოჯახში, მაგრამ ეს ქალიშვილი წასულიყო საბერძნეთში, ვაჟიშვილი რუსეთში, შვილიშვილი ინგლისში, მაგრამ ყველანი ითვლებოდნენ რომ თქვა იქ არიან და ეს არის მუდმივი მოსახლეობა და არის ხომ ეგრეთ წოდებული ადრე ეძახდნენ მაგას სახოზე მყოფი მოსახლეობა, ნალიჩნენ ასე ლენერუსულად ასე ერქვა, ნუ ახლა იყენებენ უფრო თქვა რეალური მოსახლეობა, რომელიც ადგილზეა, ხო თქვა. აი ეს მათ შორის განსხვავება საკმაოდ დიდია ხოლმე ჩვეულებრივი და აღწერებს, როცა ატარებდნენ ხოლმე საბჭოთა კავშირში და სხვა ქვეყნებშიც. იერჩებდნენ ხოლმე ისეთ პერიოდს, როდესაც მოსახლეობა ან ადგილზე იყო, ან ავალებდნენ, რომ აუცილებლად ადგილზე ყოფილიყვნენ ყველანი და მაშინ დაეხმარა, ხო. საბჭოთა კავშირში მაგალითად აღწერებს ატარებდნენ ყოველთვის იანვარში, იანვრის შუაგულში, იმიტომ რომ ითვლებოდნენ, რომ ამ დროს ყველაზე დაბალია მობილობა მოსახლეობის და ეს ხალხის სახშია და ამიტომ შეიძლება მეტნაკლებად ზუსტად დაადგინონ რამდენია მოსახლეობა. თუ კი არ ვიცით რამდენი ვართ დღეს რეალურად, ჩვენ გვაქვს ბოლო მონაცემები 2002 წლის, რამდენიც მე ვიცით. დღევანდელი მონაცემები ეს არის რაღაც შეფასებითი მონაცემები. შეგვიძლია თუ არა შევაფასოთ вот მოსახლეობა იკლებს თუ იმატებს ქვეყანაში? ძით რა არის საქმე? იმ უკანასკნელი შეფასებითი მონაცემებით მოსახლეობა მატულობს. ოდნავ მატულობს უკანასკნელი წლების განმავლობაში, მაგრამ საერთოდ ჯამში რასაკვირველია შედარებით 1999 წელთან საქართველოს მოსახლეობა ძალიან მკვეთრად დაკლებულია, შემცირებულია დაახლოებით ну миллионზე მეტით და თუ ჩავთვლით რომ ამ პერიოდში 1999 წლიდან 2012 წლამდე მოსახლეობა უნდა გაზრდილიყო წესით, ხო, ესე იგი ახლა ჩვენ უნდა ყოველდღე დაახლოებით 6 მილიონი ცხოვრები, ახლა ვართ 4.4 დაახლოებით, ხო? ну შეიძლება ცოტა 4.5. ну ეს არის ნიშნავს რომ ფაქტობრივად 1.5 მილიონი კაცი ჩვენ დავკარგეთ. ან არ მივიღეთ. არ მივიღეთ. ხო, ესე იგი ასე რომ ეს თქვათ ეს ძალიან ცუდი სურათია და თანასწორი ეს იმით არის მნიშვნელოვანი რომ დღევანდელობაზე კი არ მუშაობს, მოქმედებს, არამედ მოქმედებს ყოველდღიურ დღეზე. მაგალითად, დღევანდელი სიტუაციის ექსტრაპოლაციას როცა აკეთებს გაეროს დემოგრაფიული სამსახური იძლევა ასეთ მონაცემს, რომ 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა ექნება 3 მილიონი.
გამოყოფაზე. დაახლოებით. Ну, კიდევ უფრო მეტი. ერთი მესამედი ჩემცილდება. ერთი მესამედი ჩემცილდება. Ну, ყველაზე ოპტიმიストური მაჩვენებლით 3.2 მილიონი იქნება თუ ამ ექსტროპოლაციას გააკეთებენ და ამ თუ ყველაფერს ექსტროპოლაცია რომ აქვს. შეიძლება თქვა თქო რეალურად შეიძლება ცოტა მეტი იყოს, მაგრამ ეს სულაც არ იყოს ასეთი მაჩვენებელი, შეიძლება შენარჩუნდეს ეს რაოდენობა, მაგრამ სტრუქტურა შეიძლება აუცილებლად. ეს სტრუქტურაზე მინდა კითხოთ, არსებობს გავრცელებული ესეთი მოსაზრება, რომ მოსახლეობა გარკვეულწილად მართალია იზრდება, მაგრამ ეს მოსახლეობა იზრდება არა თქვა ქართული მოსახლეობის ხარჯზე, არამედ თქვა საქართველოს მცხოვრების სხვა ეროვნების ადამიანების ხარჯზე. რამდენად რეალურია ეს? Ну, цифра არის საქმე, თუ თქვა ეხლა ყოველწლიური მატება როც არის ხოლმე დაახლოებით, ну, ყველაზე დიდი მაჩვენებელი იყო 2009 წელს, ამდენ ამ ხელ 17000 კაცი მოიმატა იმ წელს, ხო, მათ შორის ესე იგი უმრავლესობა ქართველი იყო. მაინც ეს თქვა, ხო, ამიტომ ბროუტ იმის გამო რომ საქართველოში ეროვნული უმცირესობები ეხლა არის დაახლოებით, ну, максимум, так сказать, 15%, амито бунებრივი, бунებრივი ნამატი, რომელიც ყოველწლიურად არის, არ შეიძლება 15-20%-ზე მეტი იყოს, так сказать, იმ ეს ეს პროცენტებს აბსოლუტური რიცხვებში ვიღებთ, მაგრამ როდესაც ვიღებთ პროცენტული შეფარდება. პროცენტული შეფარდებითაც ეგრეა. ესე იგი, ამიტომ შეიძლება თქვა ცოტა მეტი იყოს, მაგალითად აზერბაიჯანელებში რაც უკვე უფრო მაღალია შობადობა, მაგრამ მათ შორის შობადობა ცოტათი კლებულობს. ამიტომ ეს თქვა ახლა კლიანტ ეს ზლა რომელიც ხდება, ეს არ არის თქვა მარტო უცხოური უცხო თქვა უცხო გერა თქვა ეთნიკური უმცირესობების ხარჯზე, მაგრამ სხვა საქმეა ის, რომ საქართველო უკვე ფაქტიურად ნელ-ნელა ხდება იმიგრაციის ქვეყანა. ეს ისწავს იმას, რომ თქვა აქამდე ჩვენ ვიყავით კლასიკური ემიგრაციის ქვეყანა, უკანასკნელ 15 წელიწადში, ну, დაახლოებით მეტიც კი 1991-92 წლიდან ძალიან მკვეთრად დაიწყო მოსახლეობამ კლება. Ну, ძალიან ბევრი წავიდა, უმეტესწილად ასე უკვე წავიდნენ ეთნიკური უმცირესობები, ძალიან მკვეთრად შემცირდა რუსების რაოდენობა. Ну, нацилобро сомхების, курთების, ბერძნების ძალიან მკვეთრად შემცირდა ებრაელების, სლავური მოსახლეობა საერთოდ, აზერბაიჯანული მოსახლეობა ოდნავ შემცირდა. ქართველები ძალიან ბევრი გავიდა, მაგრამ ეს არ არის ახლა ისეთ მაჩვენებელი ხანდახარ როცა ამბობენ ხოლმე თქვა რომ რაღაც მილიონ ნახევარი ქართველია გასული. დაახლოებით 1 მილიონი შეიძლება იყოს. მილიონ ნახევარი არ არის ამ თქმაში. არა, მილიონ ნახევარი ალბათ არ იქნება, ხო, თქვა მაშინ ამ შემთხვევაში ახლა ძალიან მკვეთრი კლება იქნებოდა, მაგრამ ყოველშვიდში მილიონიც ჩვენთვის ძალიან დიდია, თან გულისხმობ მარტო ქართველებს. და სხვების კიდე შეიძლება თქვა ნახევარი მილიონი სხვა წავიდა. და ახლა საქმე იმაშია თქვა რომ ახლა ბოლო პერიოდში განსკუთრებით აი უკანასკნელ წლებში უკვე ჩანს რომ იმიგრაცია საქართველოში მატ მიგრაცია ნიშნავს შემოსვლას, ხო, თქვა ემიგრაცია არის გასვლა. Ну, გასული ჩვენთვის ემიგრაცია ჯერჯერობით ყველაზე დიდი საფრთხეა, მაგრამ იმიგრაციაც შეიძლება თქვა გახდეს გარკვეული, ну, საკმაოდ უსიამოვნო შედეგის მომტანი. საქმე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მობიერი და ლიბერალური საიმიგრაციო პოლიტიკა. Ну, ფაქტურად ვიზას ვაძლევთ ყველას, ანუ უბრალოდ ზოგიერთ საერთოდ ვიზას გარეშე შემოდის. ვიზაში არ წერია, თქვა, ახლა არავითარი, თქვა, ახლა სპეციფიკური ვიზა არ არის, მე ხირათ ხოლმე. ჩვენ არ აქვს სამუშაო საძოვრები. ხო, არავითარი, თქვა, მაგის გავსი, კაცი რომ შემოდეს, თან უნდა გითხოთ, რომ აი ბოლო პერიოდში, მაგალითად 2011 წელს, აპლიკანტების რაოდენობა ვინც იყო, თქვა, ყველა დაახლოებით ეს იგი 5000 კაცი მოინდომა, თქვა, და მიიღო საქართველოში დროებითი, ასე თქვა, ყოფნის ნებართვა. ხო, ეს არ არის გრინ კარტა, ეს უფრო ნაკლებია, მაგრამ ყოველთვის ფაქტიურად გრინ კარტაა, რეალურად, იმიტომ რომ მუშაობა შეუძლია. აი მათ თავიანთ მოტივაციაში ჩაწერეს 63-მა თუ 65%-მა ჩაწერეს, რომ ეს არის დასაქმება. და მათ ეს დასაქმება საქართველოში იშოვნეს. როგორც ჩანს. Ну, როგორც ჩანს, კი არა, უცილებად, ახლა რატომ მოვიდოდნენ ეს, თქვა, აქ თუ არ ეკნებოდა სამუშაო. აი მაგალითად ასეთი სურათი იყო, თქვა, აი 2011 შარშან, მე ციფრები ზაპირად არ მახსოვს, მაგრამ შემიძლია ჩავიხედო ახლა და გითხრათ, ესე იგი, ყველაზე დიდი რაოდენობით ჩვენთან შემოვიდა საიდან ეს ხალხი? ახლა გეტყვით, თურქეთი, ჩინეთი, ინდოეთი, ირანი. ესე იგი, ეს იყო ყველაზე, ну, წამყვანი ქვეყნები. რამდენად იცვლება, თქო, სტრუქტურა, აი ამ შემოსული იმიგრაციის ხარჯზე? რამდენად დიდია ეს? ამის გამო ჯერჯერობით, ესე იგი, სტრუქტურა მკვეთრად არ იცვლება. მაგრამ თუ ტენდენცია გაგრძელდა და ტენდენცია ნიშნავს იმას, რომ ესე ვთქვა, ანალოგიური სურათი გვექნა, მაშინ ამ შემთხვევაში აუცილებლად შეიცვლება. მაგალითად, როდესაც 1963 წელს გერმანიამ, დასავლეთ გერმანიამ, უბრალოდ გზა გაუხსნა თურქებს და თურქი ესე ვთქვა, გასტარბაიტერები ჭირდებოდათ მათ, იგი მუშახელი, მაშინ იმ წელს იყო დაახლოებით, ну, 30000 კაცი. საერთო ჯამში
გერმანიაში, დასავლეთში და აღმოსავლეთში იცხოვრა და იმყოფებოდა დაახლოებით 10 მილიონი თურქი მას შემდეგ. ხო, მათ შორის დაახლოებით 2.5 მილიონი დარჩა იქ. აი მათ უკვე თქვა შეცვალეს უკვე სტრუქტურა. მაგრამ ეს სტრუქტურა შეიცვალა როგორც ხედავთ 50 წლის განმავლობაში. ეს არ შეიცვლება დაუყოვნებლივ, ეს თანდათანობით იცვლება, მაგრამ თუ არ იქნება თქვა მიგრაციული პოლიტიკა, თუ არ იქნება რაღაცა რაც უფრო მე არ ვიცი, გაუცებად გამკაცრებული, მაგრამ ყოველთვის უფრო მეტად რეგლამენტირებული, რატო შემოდის და როცა მოდის თქვა ახლა მაგის შემთხვევაში რასაკეთებს, სად მიდის და თქვა როდის წავა, ესეთი რამე არ არის ჩვენთან ციკლი აქტიურად, ესე იგი მაშინ როცა თქვა დასავლეთ ქვეყნებში არის, იქ ნახდება ხოლმე დეპორტაცია, მაგალითად მე ვიცი თქვა ისრაელში ელში ვიყავი და მათ შორის ქართველების დეპორტაცია ხდებოდა, იმიტომ რომ ისინი შემოდიოდნენ ტურისტული ვიზით და იწყებდნენ მერე იქ მუშაობას, ხო? ესე ამის ამას ებრძოდა ისრაელის მთავრობა და ახდენდა დეპორტაციას. მართალია ესეც კი მაშინ თურქეთში სადაც ისრაელში ძალიან კარგად არის საქმე გაყენებული, მე ვხედავთ ამისა ყოველთვის ვერ ახერხებდნენ. მე ქართველებს არ გულისხმობ. მაგალ ნიგერიელები რჩებოდნენ ხოლმე ხშირად და ტაილანდელები ძალიან ბევრი და ამიტომ რეალურად ეს მაინც მოქმედებდა დემოგრაფიულ სტრუქტურაზე. მინდა კითხოთ კიდევ ერთ ესე სტრუქტურულ საკითხზე, ამჯერად უკვე ასაკობრივ ჭრილში თუ განვიხილავთ საქართველოს მოსახლეობას, არსებობს მოსაზრება, რომ ჩვენ როგორ ზერი ვბერდებით. ეს არის აბსოლუტურად სწორი მოსაზრება. მე მაქვს აი ეს თქვა ხახანის მონაცემები მოვიტანე, მე ამას წინათ ავიღე მონაცემები CIA-ს, ეს არის ამერიკის ცენტრალური სადაზვერო სამართლო, რომელიც ნუ ღია ინფორმაციას აქვეყნებს ხოლმე და არის ასეთი სურათი, აი მე ავიღე სპეციალურად როგორი ვითარება გვაქვს ჩვენ საქართველოს სომხეთს, თურქეთსა და აზერბაიჯანს. ახლა ასეთ სურათი გვაქვს ახლა მოსახლეობის 65 წელზე უხნესი მოსახლეობა 2011 წელს. ხო, თურქეთში იყო 6.4, აზერბაიჯანში 6.3%. პროცენტები. სომხეთში იყო 10.1, საქართველოში იყო 16%. ესე იგი, უნდა გითხრათ, რომ 1999 წელს ასეთი მოსახლეობა იყო 8.8%. მაინც მაღალი იყო ამ მონაცემებში. მე ბევრად მაღალი, ეს თქვა, ეს არის გიგანტური მაჩვენებელი 16. თან ეს ამას არ ჩერდება. მე თვითონ ვარ ამას აქში უკვე შესული და ნუ ახლა მე შეიძლება ვთქვა ვაფუჭებ სტატისტიკას, მაგრამ ყოველთვის უმჯობესია თქვა, რომ გაამუჯობესო სტატისტიკა ახალგადაბადებულმა ხალხმა და ვინც ეს იგი უფრო ახალგაზრდა. იმავე თქვა ახლა მაჩვენებლებით, ეს იგი აქ ჩვენ როგორი სურათი გვაქვს ჩვენ, ეს იგი 14 წლამდე ასაკის, ხო? აზერბაიჯანში ხო 23%, თურქეთში 26.6 მეათედი, სომხეთში 17.6, საქართველოში 15.6. ესე იგი საქართველოში უფრო მეტია მოხუცი ვიდრე ახალგაზრდა. ეს მის ახლა შუალედური თქვა, შუა საშუალო ასაკის ვინც არის პირობითად საშუალო დავარქოთ მაგას, ვინც ესე იგი შრომის უნარიან ასაკშია, თქვა ისინი რაც გულ უმრავლესობაა ჯერჯერობით, მაგრამ თანდათანობით გაიზარდება პენსიონერთა რაოდენობა. ისედაც ძალიან დიდი რაოდენობა. და კიდე ერთი საკითხი პრინციპში ამასთან არის გარკვეულწილად მიმული. ხომ არ იწურს აი ესეთ დიდ განსხვავებას ასაკობრივ ჯგუფებში ის, რომ თქვა რაღაც ეკონომიკური მიზეზები ალბათ ძირითადად, მაგრამ ახალგაზრდები ისინი ვინც უკეთესად განათლებულია, ვინც უფრო მარიფათიანია, მოდი ესე ვთქვა, საზოგადოებრივად მიდის, იქეძებს რაღაცას და მათი უმეტესობა, ნუ რაღაც ნაწილი ალბათ ბრუნდება, რაღაც ნაწილი არ ბრუნდება, მაგრამ ყოველთვის მეორე მესამე თაობაში პრაქტიკულად ხდება სულ ასიმილირება. არა, ის ვინც წასულია, მათ შორის ესე ჩათვალეთ, რომ ესე ვთქვა, იქ თუ არ დაბრუნდა დროზე, თუ არ დაბრუნდა 3-4 წლის განმავლობაში და იქ დარჩა, ესე ვთქვა, ეს უკვე დაკარგულია ჩვენთვის. ნუ შეიძლება ვთქვა, რა ეკონომიკური ვთქვა რაღაცა ეფექტი იყოს იმის გამო ვთქვა, რომ თავის მშობლებს დაეხმარება, მაგრამ როდესაც ეს ვთქვა, ხო ოჯახური კავშირები გაწყდება, თუ იკაური მით უმეტეს ეს ვიღაცა შეერთო ან იკაურს გაყვა, ამ შემთხვევაში ერთი თაობის შემდეგ მეორე მესამე თაობაში ეს ხალხი დაკარგულია ჩვენთვის. ეს მარტო ჩვენ არ გვეხება. ნებისმიერ სხვა ხალხს. ჩვეულებრივი მოვლენა. მით უმეტეს ახლა ჩვენთვის იმის გამო ვთქვა, ახლა ადვილია ევროპაში რომ მიდიან ძირითადად და ჩილოთ ამერიკაში, ასიმილაცია ჩვენთვის უფრო ადვილია. ესე იგი, აი როცა მუსლიმი მოსახლეობა მიდის, ისინი არ ასიმილირდებიან იქ. ხო და ქართველები, ნუ რომელიც ხო ქრისტიანები ან თქვა თუ გნებავთ ათეისტები არიან, ხო? მათი თქვა ინტეგრაცია თქვა იმ ქვეყნებში ძალიან ადვილია. იგივე თქვა რუსეთში თუ გნებავთ, ხო? ქართველების ასიმილაცია ბევრად უფრო ადვილია ვიდრე მაგალითად ჩეჩნების ან თქვა ახლა ტაჯიკების იქ, ხო? ამიტომ ეს თქვა ახლა ეს ბუნებრივი პროცესია, ხო? კარგია თუ ცუდი თქვა განსაზღვრეთ. სხვაჭურს ნე გითხრათ, რომ მეორე ხო თქვა საქართველოსში შემოსული თქვა მოსახლეობაც, აი როცა თქვა ნორვეგიელი თქვა თაგარი თუნდაც რუსი, ან თქვა ახლა გერმანელი თქვა ახლა შემოდის აქ და რჩება აქ, თქვა ახლა მათი ასიმილაცია საქართველოს ქართველებთან ხდება. რაც ეს თქვა ახლა ბუნებრივი პროცესია თქვა ახლა ეს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ასე ხდება ხოლმე. ხო, მაგრამ ის ხალხი თქვა ახლა ჩვენ კარგავთ მოსახლეობა ზირეთად იმის გამო თქვა, რომ მართლაც ახალგაზრდა
შრომისუნარიანი, განათლებული მოსახლეობა ვერ პოულობს დასაქმებას თავის ქვეყანაში და მიდის სხვაგან. ეხლა მე თვითონ ვაკვირდები მაგას, სტუდენტები ხო საკმაოდ ბევრი ყოველწლიურად და ვეკითხები ხოლმე რამდენია თქვენ შორის გათხოვილი ან რამდენს ყავს ძოლი. ესე იგი ასეთი მაჩვენებლები ყოველწლიურად კლებულობს. აი მაგალითად წელს თქვა ყავდა 100 სტუდენტი დაახლოებით და ერთი გოგონა იყო გათხოვილი მარტო მათ შორის. ესე იგი ამ 100 სტუდენტი დაახლოებით 60 გოგო იყო. ხო, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ახალგაზრდა ასაკში, ნუ შეიძლება იმედი მაქვს, რომ ცოტა ხანში გათხოვდებიან ან თქვა ცოლებს შეერთავენ, მაგრამ ეს თქვა შედარებით მაინც ისეთი კლასის ხალხია, რომელიც გაიზარდა ასაკში, ხადია. ხო, გაიზარდა მაინც ესე იგი საქორწინო ასაკი, მკვეთრად გაიზარდა შობადობა, ესე თქვა, იცით რა, ჩვენ ხანდახან თქვა აი საპატრიარქოს რო კონდეთ პატრიარქის წინადადება თქვა რომ მესამეს მოვნათლავ ამან გარკვეული თამაშია მაგრამ ითამაშა რომ ამან თავისი როლი მარტო იმ ხალხში ვისაც უკვე ყავდა ბავშვები ან ვინც უკვე დაქორწინებული იყო ვისაც არ ყავდა ძოლი ვინც არ იყო გათხოვილი მაგაზე თქვა ახლა ეს არავის არ თქვა ეფექტი არ ქონია მაგისთვის ხო ამიტომ ეს თქვა საერთოდ ჯამში ეს არ იყო დემოგრაფიული პოლიტიკა და დემოგრაფიული პოლიტიკა უნდა გატარდეს რეგიონული თვალსაზრისით, რეგიონული რეგიონული იმაზე რაც გასაკეთებელია როგორმე სხვა დროს ვისაუბროთ, რომ პრობლემა დავაყენოს ამ დროში ესე ადოლებოთ. დიდი მადლობა. ეს გაზი ჩილოზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი სტუმარი და შემდეგ რუბრიკაში სიტყვა, რომელიც განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ ხდება პოპულარული ლოზუნგი. პოლიტიკის განმავლობაში ეს ცნება მოცემული ფორმით პრაქტიკულად აღარ იხმარება. ლოზუნგი თანამედროვე სლოგანმა ჩაანაცვლა, თუმცა შინაარსი ამით მაინც და მაინც არ იცვლება. ყველაზე მეტად სლოგანები მოქმედ ხელისუფლებას უყურს. ყველაფერი მილიონი სამუშაო ადგილით დაიწყო. შემდეგ იყო საქართველოს სიღარიბის გარეშე სახმელაპარაკის ნაცვლად გასაკეთებელი კიდევ ბევრია და ვინმოთლის კიდევ რამდენი. ახლანდელი სლოგანიც მეტი სარგებელი ხალხს იმავე სერიიდანაა. ცუდად არ ჟღერს მიუხედავად იმისა, რომ გრამატიკულად თლად გამართული ვერაა. თუმცა თვითონ სლოგანების ხშირი ცვლა მარკეტინგის თვალსაზრისით მხოლოდ იმას მიუთითებს, რომ კომპანიას ანუ ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი მისიის შესახებ სათქმელი პრინციპში არაფერი აქვს. წინააღმდეგ შემთხვევაში ერთი სლოგანიც საკმარისი იქნებოდა, როგორც მაგალითად Nike-ის შემთხვევაში. Just do it. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10-ზე, 11-ზე მატრიცაში ნახვამდის.